როგორც მსოფლიოში, ისე საქართველოშიც კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი დღითიდღე იზრდება, თუმცა აღსანიშნავია გამოჯანმრთელებულთა მზარდი სტატისტიკაც. ბოლო მონაცემებით ქვეყნის მასშტაბით COVID-19 350 პაციენტმა დაამარცხა, მათგან ერთ-ერთია ოთარ აბაშიძე. 87 წლის კაცი უხილავ მტერს ორი კვირის განმავლობაში ებრძოდა და საბოლოოდ ვირუსი წარმატებით ყოველგვარი გართულებების გარეშე დაამარცხა. ახლა იგი სხვა ინფიცირებულ პაციენტებს მოუწოდებს, რომ COVID-19-ს პოზიტიური კუთხით შეხედონ. საკუთარ ეზოში გავლა 87 წლის მოხუცისი არასდროს გახარებია როგორც ახლა. საკარმიდამო ორი კვირაა, ნანახიც კი არ ჰქონდა. მოხუცი კორონავირუსს ებრძოდა. ახლა იგი სრულიად ჯანმრთელი და ბედნიერია. ისეთი ძლიერი ორგანიზმი მქონდა, მე ვერ მივხვდი მაი კორიზა შეიძლება მოვიდა. არა, მე ორ-სამჯერ დამახველა. სიცხე ამიწია 37 ნახევარზე, მეტი არ მქონებია მაღალი. აი, რა სკვდნობდით იმ მომენტში? იმ მომენტში წარმოიდგინეთ თქვენ, რომ როგორც ვიყავ ჩვეულებრივად, ორგანიზმი ძლიერი მქონდა, ჯანმრთელი, ვერ მივხვდი. შეგეშინდათ? არა, რაღაც შინაგანად მკარნახობდა, ასე რომ მე მაგი ვერ მომერევა. მე მაგას ჩემი ჯანმრთელობით უნდა უშველო, თქვა და ადამიანს როცა ჩავარდები შოკში, იმას პატარა წვრილმანი და მე და გააბე გააჩიჩინებს ეხებს. შიში არ ჰქონია, თუმცა როცა ყველაფერი უკან მოიტოვა, ამბობს, რომ განსაკუთრებით რთული საავადმყოფოში გატარებული პირველი რამდენიმე დღე იყო. მაგრამ იცოდა, რომ სხვა არჩევანი არ ჰქონდა. ამიტომ შეეცადა თავთან ერთად სხვებიც გაემხნევებინა. სწორედ ამიტომ მალე მედპერსონალის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. იმდენად რთული იყო, რომ მიჩვეული არ ყოფას, რომ არ ნამდვილად გამიჭირდა და ამას ცოტა უხეშად ასე ვერაფერი შვილი უთხარი, შედეგ გაგიჟება თუ გინდა. ჩო აი თავრობა ასე გარდა, მაშინ მწყალი აბჭეული ვეხლები და მინახე მწყალი გაიობის ხარ და ჩავბარდა. მე ისეთი აღმწყობები მოვიდა, ჩემი საუბრის შემდეგ ფეხციად გაყველამ და გაიარა. ანუ პოზიტიურად განაწყობდით და ინფიცირებულად? ნამდვილად, ნამდვილად. ჩემი ვორი სიტყვა და იგის უკვე წამალიან მინდომ ექიმს ეუნებიან, აკე უყავჩეკებიო. რამდენიმე ატირებული ხალხი ერთი ორი იმპერიის სიტყვა უთხარი, რომ გეიცინა იმანოს და ჩემთან ერთად გვერდში დაიწყო სიარული. ოთარ აბაშიძე ინფიცირებული პირების გამხნევებას ახლა ჩვენი ეთერით ცდილობს. მიმართავს მათ ყველაფრის მიუხედავად ყველაფერში მაინც მეტი პოზიტივი ეძიან. ადამიანის ჯანმრთელობას უნდა გაუცხრიდეს თვითონ ადამიანი. ამიტომ შიში არაფერ შუაში არა, თხილად უნდა ვიყოთ. მოსალოდნელს უნდა ველოდეთ და დავხვდეთ უნდა მაგრად. თუ შეშინდი, უღონო გარდამარცხდები. ამიტომ ხნაც უნდა იყო ადამიანი კაცო. ამ ჩემს ცხოვრებას სიღარულში, სიყმარულში გამაატარებ მე.